საქართველოს განათლების სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებული პროფესიული სასწავლებელი ფლექსი ფილიალის გახსნას ქედასა და შუახევში შემოდგომისთვის აანონსებს. საგანმანათლებლო დაწესებულებისთვის სპეციალური შენობები თვითმართველობებმა ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხით გაარემონტეს და სარგებლობისთვის პროფილის შენარჩუნების მოთხოვნით სასწავლებელს გადასცეს. ფლექსის გადავეცით აღნიშნული ფართი სარგებლობის უფლებით მანამ სანამ პროფილს შეინარჩუნებს, ანუ იქ სხვა რამ ვერ გაიხსნება. შესაბამისად ჩვენ გვექნება ქედაში პროფესიული სასწავლებელი, რაც ძალიან სასიამოვნოა და არამარტო ახალგაზრდები, არამედ დასულ ადამიანებსაც შეუძლია თავიანთი ცოდნა ან გაიღრმავონ, ან ახალ სპეციალობას დაეუფლონ. ქედის მსგავსად რეაბილიტაცია ჩაუტარდა შუახევის მერიის საკუთრებაში არსებულ ყოფილ ადმინისტრაციულ შენობასაც. მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე რუსუდან შავაძე განმარტავს, რომ უწყება თანხები მოქალაქეებისთვის პროფესიული განათლების მიღების შესაძლებლობისა და ადგილობრივ ბაზარზე კონკურენტუნარიანი კადრების მოსამზადებლად გამოყო. მერიის ბალანსზე რიცხული ქონება იყო და მისი რემონტისათვის დაიხარჯა 181.000 ლარი. Საჭიროება არის ამისა, სხვადასხვა პროგრამები ფუნქციონირებს, თავდაპირველად ამ ეტაპზე დაიწყება შედუღებისა და ელექტრობის პროგრამის განხორციელება. უკვე შენობა სრულად არის რეაბილიტირებული და მზად არის, რომ სასწავლო წელის შემოდგომაზე დაიწყოს ამ ფუნქციონირება, დაიწყოს ამ კოლეჯმა. Კადრების შერჩევის პროცესი მიმდინარეობდა რამდენიმე კვირის წინ და ძირითადად მასწავლებლები და ადმინისტრაცია უკვე შერჩეული ყავთ. Ამ დაკომპლექტებულია უკვე სკოლა შესაბამისი კადრები და რამდენადაც ვიცი შემოდგომაზე დაიწყოს ფუნქციონირება. კოლეჯი ბლექსის დირექტორის გიორგი გოგიტიძის ინფორმაციით ქედაში პირველ ეტაპზე მეფუტკრეობას შეასწავლიან. შუახევში კი აქცენტი ელექტროობასა და შედუღების საგანმანათლებლო პროგრამაზე გაკეთდება. მსმენელების მიღება მას შემდეგ დაიწყება, როდესაც შენობისა და საგანმანათლებლო პროგრამების ავტორიზაცია დასრულდება. Ქედის მუნიციპალიტეტში მეფუტკრეობის პროგრამის განხორციელებას, ხოლო შუახევის მუნიციპალიტეტში ელექტროობისა და შედუღების პროგრამების განხორციელებას. ავტორიზაციის დასრულების შემდეგ უკვე ჩვენ მოგვეცემა უფლება, რომ მიღება გამოვაცხადოთ და გეგმავთ, რომ 12 სტუდენტზე მივიღოთ მეფუტკრეობის მიმართულებით. მეფუტკრეობა ხორციელდება დუალური მიდგომით. Აჭარის მთიან მუნიციპალიტეტებში მოწყობილი პროფესიული სასწავლებლების საქართველოს განათლების მინისტრის მოადგილემაც მოინახულა. თამარ ქიტიაშვილი ასოციაცია ჯარას მიერ ბლექსის ქედის ფილიალისთვის სკების გადაცემასაც დაესწრო. Პრაქტიკული სწავლებისთვის ჯარას სკები სოფელ პირველ მაისში მეფუტკრე რევას თურმანიძის სადემონსტრაციო მეურნეობაში განთავსდა. სწორედ აქ განხორციელდება პრაქტიკული სწავლებაც. Ჩვენ წელს ვიწყებთ პირველად მიღებას მეფუტკრეობის პროგრამაზე და ვიზიტი გვაქვს ერთ-ერთ პრაქტიკული სწავლების პარტნიორთან, სადაც სტუდენტები მეფუტკრეობის მიმართულებით, განსაკუთრებით კი ჯარას მეფუტკრეობის მიმართულებით აიმაღლებენ კომპეტენციებს, გაივლიან პრაქტიკულ სწავლებას. სწორედ ეს არის პროფესიული განათლების, თანამედროვე პროფესიული განათლების მთავარი ხიბლი. დავიწყეთ, ესე იგი, პროფესიულ სასწავლებლებზე ჯარასკების, როგორც ცოცხალი ოჯახის გადაცემა, ასევე ყველა მისი ნივთები, რომელსაც იყენებენ ჯარამ მეფუტკრეები. ყველა აღჭურვილობა ფაქტიურად მთლიანი არ არის დიდი ჩამონათვალი, მაგრამ ეს აღჭურვილობა აკმაყოფილებს იმისათვის, რომ მეფუტკრემ დაიწყოს ჯარამ მეფუტკრეობა. კოლეჯ ბლექსის ქედისა და შუახევის ფილიალებისთვის სპეციალისტები ევროკავშირის დაფინანსებით გაეროს განვითარების პროგრამის საქართველოს სოფლის მდგრადი განვითარების ენპარდ 3-ის ფარგლებში გადამზადდნენ.